Իրա փաուը եկուցնից քարտուղի մորագվետը իմ թաղովաս, ռոմլիս ծուլիլի քարտուղի ռագվիս գանութարեպաշի ուդավոտ արիս պազդա ուդեպել։ Չետա սավետներոտ իղմեն ադամիանևի սակարտուղոշի, ոտխմուզդանդիանցլ Արգաչեր է բուլադա խողոցը չատարդա, մի ուխելավոտ իմիսա տուրախտեղով դա կոյխանաշի դա։ Ես խոյլապերի դագույր գույնդա իմիտրում, շեիք ունա նակրեբի, ռոմելումաց նաբիջ-նաբիջ կակապա գզա սոպլիը չեմպիոնատի Գիարապավա, դայբադա ատասխրա սամոցտարված ալս կալակտպիլիշի, ատասխրա սամոցտա թուրամեց ալս վարջիշի դայիցխոգ ալադբուրջի, պիրոլի ծուրտնելի Սերգոյի շղնելի, ատասխրաս ոտխմոցտա ոտխիցելի, դի Ատեսխաս ոտխմուծտը տխութմեց ալս գադադիսաց խովրեպլատ ինգլիշի, Ատեսխաս ոտխմուծտը թեուքսմատից էլի սապրանգետի, շատո գոնաղի, Ատեսխաս ոտխմուծտը թուրամետ ոտխմուծտը ծխրամեց լեպշի տուլուզա, Ատեսխաս ոտխմուծտը թերտմետի, ոտխմուծտը ծխրամետից լեպի, Սակարտվոլոս նակրեպիս ծևրի, Սակարտվոլոս մրավալգզիս չեմպիոնի դա սա ուկեթե սոմոտամաշե, Սապրանգետիս չեմպիոնի, ասև է թամաշով դա ինգլիշի, կլուբի Բեդֆորդի դա լանդան Ուելսի, ղավս մեուղլե դա Սամիշվիլի. Ավիպատ է սպորձմեն թավոյ ճախշի, դետա չեմի իխով կալատվորդելի, մամա չեմի իխոր եգվիստի, չույդմեց լամդ է մոմիցիա, կալատվորդիս թամաշի, սակմոտ ծարմատ էվոլությու խավեխա չույդմեց լիս ասակշի մոմիցիա, Հիարոգադմովիտա չյեն կլաշի, հայտան արձ ամովիտ գենդի, թոր չուշելի բոտա չյենի կլասելի խոպիլիկով իմ դենա դիդի իղոք, ալադումց սամաշով դա մաշին։ Այս չյենի մեկովրովակ ձելդեպատա մոտիստա մոտիստա մոտիս Ասետի գամոչովուլի սպորձմեն իրկո կարտոլի ռեգվիս իստորի աշիտ։ Մագիրո թամաշով դա գվերջի իմստանած զալակոն դարով թավիս ուպլա դատարելի ուելա թամերս։ Իկ ուերտխելի սետի շեմ թխովա։ Սադաց ուզդատի կասի դաբնե Սամի թույս դացղեվուլ ինք ոնդար եգվիս թամաշիր, ոտեսաց ուգ է լոկոմոտիվիս ձիրիթաց չեմ ադգենլովաշի մողթի, էկսի թույս ասակշի, Սամչոտակ ավշիրիս նակրեպշի դամի ձախես, թե մուրա բենտիաշուլմա, դամի մալա, գամիշվամ։ Սապճոտա կավշիրիս նակրեպի իխով իրոլ ռիկշի է խայ դիսիպլինը։ Դիսիպլինը, սա թամաշո դիսիպլինը իխով ես դու խոպացխովրումիս դիսիպլինը, նու դիսիպլինը իխով ումթավրես։ Նու ռեջիմ իխով Մագիտ գամոյի սախեղով դատա խոյլաստույս ձան նոր ատկմանունը դիդի ծարմատ էրբատ իտուլևով դա իկ թամաշի։ Նու էխալ ձուելի մե պակտիրատ ռավ ոսից լիսվի խավի դա չեմ թույս էխլա ռող շեմ խետավդի խոլմ էխար Նու իմա տայ վիզուալ ուրատ ու շեղետոշ էլ ու շեղե շինդես, այխա որասկի իլոս ծեղտնեն դա սամաստար աղացերվի դա։ Սա էրտոց ապտակավ շիրջի դա իմաշ խոլազի սուստիվի խավի մեր առազուս վերազուս վերվի տանդի ամշտ անգեպզի ու արջիշս։
მაგრამ აქ ერთი რა იყო, ისე ჩემ დროს იყო იმის საშუალება, აი რასაც ქვია, აი გული რა, აი თამაშზე რო გადიოდი, მიუხედავად იმისა რომ ვარდიშზე რაღაცას იკლებდი რა, თამაშზე რო გადიოდი, ნუ უკვე ბოლომდებდებდი ყველაფერს რა და ალბათ აი ამ გულით და ჟილკით ესე რომ ვთქვათ, ამითი მივახციე თუ მივახციე ცხოვრება, ნუ ამ რეგბის კარიერაში რა წარმატებას. იარაფავა საქართველოს საუკეთესო რეგბისტია საერთოდ ჩემი აზრით, ძალიან ძლიერი მოთამაშე იყო. უფრო მეტი შეეძლო რასაკვირველია, მაგრამ ძალიან ძლიერი მოთამაშე იყო და ის საქართველოს ნაკრების წარმატებები, რომელიც დაიწყო ჩვენი დამოუკიდებლობის დროს, უბრალოდ დიდი წელი ლომის წელი არის იარაფავას. რომ მოვიდა ჩვენთან, არ იყო ფიზიკურად ძლიერი, მაგრამ ემოციური, თავგანწირული თავიდან იყო. ჩვენი გაცნობა რაფავასთან მოხდა ბავშვობიდან, იმიტომ რომ მეზობლები ვიყავით, ყოველთვის იყო აქტიური ისეთი სპორტული პიროვნება, მაგრამ ეხა იმ ასაკში რომ გეთქვა რომ ამდონის მორაგბე იქნებოდა, ასე ითამაშებდა, იმდენი მიღწევები ექნებოდა რაგბის სარბიელზე, ვერ იტყოდი, იმიტომ რომ საერთოდ რაგბი იყო, ფაქტიურად პანაშვიდის ვარიანტი იყო, ყველა მეგობრები და შეყვარებულები და ნათესავები დადიოდნენ საყურებლად და დაამცირე რაოდენობა იყო დაახლოებით ყველა მორაგბე საქართველოში ერთმანეთს იცნობდა და შესაძლებლობებიც ნაკლები იყო. რამოდენიმე ადამიანი იყო, რომელმაც თავიდანვე პირველი დღიდან მიაღწია რაღაც შედეგებს. როდესაც კალათბურთიდან გადაწყვიტა რაგბზე გადმოსვლა, ფაქტიურად ეგრევე შეეთყო, რომ თქვათ ისე ადვილად არ იყო საქმე, როგორც ჩვეულებრივი ერთ-ერთი ახალგაზრდა მაღალი ბიჭი მოვიდა, იმიტომ რომ იყო ბევრი მოთამაშები, რომელიც თავის ფიზიკური მონაცემებით არანაკლები იყვნენ ვიდრე რაფო. და შემდეგ უკვე აი ჯარის პერიოდში, როდესაც ჯარში მსახურობდა დაახლოებით 19-20 წლის ასაკში და შემდეგ უკვე როდესაც წავიდა ლოკომოტივში თამაშები, როდესაც მეორე უკვე დაიშალა საბჭოთა კავშირი და შეიქმნა საქართველოს ნაკრები, იქ ერთგვაროვნად გამოიხატა რაღაც წარმოუდგენელი ნიჭი რაგბის, რომელიც არათავისი პოზიციიდან გამომდინარე იყო. მაგ პოზიციაზე მოთამაშე ადამიანს არ მოეთხოვებოდა ისეთი რაღაცების გაკეთება იმ პერიოდში, თუნდაც შებოჭვა 2 მეტრიანი კაცი, როდესაც 1.5 მეტრიან კაც თავგანწირვით შეუვარდებოდა გასტელოსავით ფეხებში, მაგისთანარავეს არავინ არ აკეთებდა, მაგრამ არც მოეთხოვებოდა მაგას. ეს შინაგანია, ეს რაღაცა რეგბის, აი თანამედროვე რეგბის გაუსრო, მე შემიძლია გითქვათ, რომ იმ პოზიციებს რაღაცაც აკეთებდნენ, მას ძალიან დიდი მოთამაშეები თამაშობდნენ, ეგრე როგორც რაფო თამაშობდა, იგივე ბრიტანელები ან სამხრეთ აფრიკელები ან იგივე ზელანდიელები ან საფრანგეთის მოთამაშეები. ეს იყო თავიდან ბოლომდე მამაკაცი. ეგეთი ამტანი, ეგეთი შეძლების, ეგეთი ჯანიანი, მე არ ამგონია ვინმე იყოს კაცო. აი იყო ხო ესეთი შეკითხვა, მაგალითად ამას რა შეუძლია, რა შეუძლია? სერგევი იყო 2 მეტრიანი კაცო, რომელმაც შეჭამა მთელი საქართველო თამაშის, როცა ერთმანეთში საქართველოს რუსეთის ჩემპიონატს თამაშობდით, საბჭოთა კავშირის ჩემპიონატს, იმას ვერ ვაკავებდით, რა ვაკავებდით როგორ არის, მაგრამ ქუთაისელები აკავდნენ, ნაჭყები აკავდნენ და ერთი და გრიგალავა მეორე და დანარჩენ ვერ აკავებდნენ, ჩვენ ვერ ვაკავებდით თბილისელები. ისეთი რამე იყო. ხო და ეს რო გამოვიდო და მაგის წინააღმდე პირველ შეტაკების შემდეგ ის კაცი აღარ თამაშობდა, მოედანზე აღარ იყო. გასვით არ გადიოდა, მაგრამ მოედანზე არაფერს აღარ აკეთებდა. რო დაინახავდა რაფავა იქ ადგასო, გარბოდა მეორე მხარეს. აი ესეთი ვინმე იყო. ერთ-ერთი შეიძლება კაცი შეიძლება შემოკვდებოდა ხელში. მაგასთან კონტაქტი ხო საშინელება იყო. მაგარი შეძლების ადამიანი იყო, ძალიან, ძალიან. ისემ წყვე, მე მაგათ შემინება რო იყოს, დღეს წავიყვანდი, ეხა ხო საფრანგეთში არიან. აი დავაწევდი ნაკრებს და ჩავიყვანდი და ვათამაშებდი, ამას დავაყენებდი თავის ადგილზე. კავშირში იმ დროს ორი
ქართული გუნდი თამაშობდა თბილის ლოკომოტივი და ქუთაის აია და ქუთაის აია ის გუნდი იყო რომელიც თელ საბდა კავშირს აზანზარებდა და ნამდვილად ყველაზე ძლიერები იყვნენ ყოველთვის ხო იყო ჩვენ შორის ესეთი ასპარეზი რა მაინც აღმოსავლეთ საქართველოს თუ დასავლეთ საქართველოს და ეს ასპარეზი მთელი ცხოვრების განმავლობაში გამოიყვა რა ჩვენი და ქუთაისის თამაშები ყოველთვის რადიკალურად განსხვავდებოდა სხვა რუსეთის გუნდებთან თამაშებისაგან. ეხა კი ყველა ძმები ვიყავით ყველა ის, მაგრამ თამაშის დროს შეხლა-შემოხლაც ქონია, გინებაც ქონია, გაკაჩვა, გამოკაჩვა რაღაც, მაგრამ მე რო გამოვიდოდით არაფერია როგორ ახარ ძმა და გადაკოცნა და ხუმრობა და ისე ძველი ძმობა ყოველთვის ასე ამონო იყო ქუთაისთან ურთიერთობაც, თამაში, ძმობაც და სიყვარულიც რა და ერთხელ ესეთი მახსოვს ალიხანა ალიკო ხვებელიძე ბურთი ჩაჭრა და მარტო მირბის ბროკაზე რომ ბურთი დაამიწოს და უცებ ტრიბუნიდან გადმოხდა ვიღაცა და დაიჭირა ალიკო და საჯისის ეს ისე რა უცხო იყო და თანავ ტრიბუნის შეში და რაღაცა და გააგრძელეთ ვარ გააჭირა თამაში და ყველა ესე ვიყავი თვაზე და ნუ რაღაც ვაიც ეს კარგი იყო რა და ია რაფავა ქართული რაგბის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული დიდი სახელი და გვარია. ეს უდავოდ იყო ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე, თუ ყველაზე უკეთესია რა. ეს თამაც შეიძლება ითქვას ყველა დროის ქართველი მოთამაშე შეიძლება ის აღიაროს, საუკეთესო მოთამაშე შეიძლება აღიაროს. და ამასთან ერთად ის იყო სოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი მეორე ხაზელი თავისი სათამაშო სტატუსით, თავისი შემართებით, რასაც ის მოედანზე იჩენდა და შეიძლება გაიხსენოთ ერთ-ერთი ესეთი ფაქტი, როდესაც საქართველოს ნაკრები მაშინ გია იყო ნაკრების კაპიტანი, თამაშობდა მსოფლიო საშაშაჩო ტურნირზე ირლანდიაში, მაშინ ჩვენი ნაკრები ეთამაშა ირლანდიისა და რუმინეთის ნაკრებს მსოფლიო თასზე გასასვლელად და ირლანდიული პრესა წერდა საქართველოს ნაკრებზე და კონკრეტულად გიარაფავაზე შემდეგს, რომ მსოფლიო რაგბში გამოჩნდა ახალი გუნდი, ახალი ძალა.